მოდი ვარ და აი ანდრომაც აღნიშნა რომ ემოციების და მოგონებების შეგროვების ადგილია და აი წლიდან წლამდე რაღაცნაირად ვემზადებით რომ ოფენიერზე წავიდეთ და ეს ემოციები და მოგონებები შეგროვა. ბატონ მიხეილ საგარელის რო გაქვს შენ ფრაზა ისთქვი და გადავიდეთ ბატონ. ვართ ინფორმირებულები ვართ შეიარაღებულები. ბატონ მიხეილ გისხე. ანუ ჩემო კარგებო, ახლა მოდი ასე ვთქვა ხო, ჯერ სანამ ივლისისთვის მიმოხილვაა დღეს, მაგრამ სანამ ივლისზე ვიტყვი მე შეგახსენებთ რომ აღნიშნე რომ 25 რიცხვის ჩათვლით ივნისი. Საკმაოდ რთულია, დაძაბულია, კომპლექტურია. Რაღაც ამბებია დღეს დიდი, მათ შორის რუსეთში. Არ ვიცი რა ხდება, ამასთან დაკავშირებით. Მეგონი დაბადების დღეს მილოცავდა. Ხო, მაგრამ რაღაც დაძაბულობა რო არის და ეს კიდევ ეს ორი დღე აი ამ დაძაბულობის მომენტს ქნის, ეს ფაქტია. მაგრამ ეხლა რაც შეეხება ივლისს, მოდი ასე ვთქვათ, ივლისი ძალიან საინტერესო თვეა და უცნაური და რთულიც და კარგიც ერთდროულად. Მოდი ასე ვთქვათ. Ივლისში პირველში ორ ნაწილად იყოფა ივლისი. 23-მდე და 25-მდე 25-ის მერე. 25-მდე კერჩხების დროა. მოგეხსენებათ ხო? 25-ის მერე ლომის დრო მოდის ხო მერე, მაგრამ ეხა რა ხდება? პირველში გავითვალისწინოთ, აი რაღაც გაქვთ საქმე დაგეგმილი, რაღაც მნიშვნელოვანი კონტაქტი, შეხვედრა, მოლაპარაკება, ხელშეკრულება და ასე შემდგომ, ხო? ეს ყველაფერი 3 წრის გამდე გაუფორმოთ. მეტად 3 წრის ხვის მერე დედამიწა გადადის უარყოფით ენერგოველში, იქაც 25-ის ჩათვლით. Ავნოვის პერიოდი იქნება გაცლებით რთული და ძალიან საყურადღებო, ამაზე კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ 13-მდე, აი ახლა პერიოდი 25 ივნისის მერე 13 ივლისამდე საკმაოდ კარგია. ყველა სახის იდეების რეალიზაციისათვის, ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და ასე შემდგომ. აგნიშვანი მოვლენები რა გვაქვს ზოგადი? პირველ რიგში მერკური გონების ინტელექტის მართველი პლანეტა გადაინაცვლებს ლომის ზოდიაქოში 11-ში. ესე იგი გონება გახდება უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო კონტაქტური, უფრო გონებამახვილი, კარგი ორგანიზატორული თვისებების მატარებელი, შემოქმედებითი გონების მატარებელი იქნება ადამიანი. შეიძლება პიესა დაიწეროს, სცენარი დაიდგას, დაასაინტერესოს სპექტაკლის სიუჟეტი შეიქმნას და ბევრი სხვა სასკეთო რამ. Მაგრამ მოდი აღვნიშნოთ, რომ იქამდე 10-ში რა ხდება მარსი, საქმიანობის ენერგიის მართველი პლანეტა გადადის ქალწულში. ეს ძალიან მშვენია, რატომ მარსი ქალწულში, ეს არის უზარმაზარი შრომის უნარიანობა. ადამიანებში მატულობს შრომის უნარიანობა, ორგანიზებულობა, დისციპლინა, შეუპოვრობა, მოთმინება. სხვა დროს ვიტყოდი, რომ გადასარევია. ხო, მაგრამ ახლა უკვე ვამბობ, რომ ცოტა საყურადღებოა, განსაკუთრებით რატო ესენიკი გადადიან და რაღაც დადებით ტენდენციებს გვაძლევენ, მაგრამ უკვე 13-ის მერე დედამიწა გადადის უარყოფით ძალიან მძიმე ენერგოველში და ცის კაბადუნზე ჩდება турბულენტური სიტუაცია. Ანუ საკმაოდ დაძაბული, რატო 25 რიცხვამდე შემოკარგებო მარსი, ეს რომელიც გადადის სწორედ ქალწულის ზოდიაქოში, ოპოზიციაში ჯდება სატურნთან, მეორე ბოროტ პლანეტა. ამათი ოპოზიცია ნიშნავს რას? აი აკუცებ თქვენ და ენახავთ შვილები, როგორ ამხედვებიან უფროს თაობას. ვაიმე, დაიწყება სერიოზული, ხო, ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, ურთიერთსაწინააღმდეგო პოზიციების დაფიქსირება. აქ შეიძლება იყოს სოციუმსა და მთავრობას შორის ისევ დაპირისპირება, დაძაბულობა გაიზრდება, ისევ ეს მომენტი დაძაბულობის და ტრავმულაური ტენდენციები მოემატებენ, იმიტომ ორი ბოროტი პლანეტა ურთიერთ ომშია ერთმანეთთან. ეს ძაბავს სიტუაციას, ანუ მოდის ისევ დაძაბული სიტუაცია. ანუ მე მინდა ისევ ვთხოვოთ, რომ 13 რიცხვიდან ივლისის 25-ის ჩათვლით ისევ, რადგან წამოვა დიდი ენერგია, აღონდეს იქნება ვარყოფითი, რაც შეიძლება მეტად დასალოთ. იცეკვეთ, ბატონო, ფეხით იარეთ, იმოგზაურეთ, საქმეთი ყავი დაკავებული, რაც შეიძლება მეტად არ დაიგროვოთ ეს ენერგია, თორე ის გამოხეთქავს მერე სახლში, პარტნიორ ურთიერთობებში, ახლობლებთან კონფლიქტით, ეს რო არ მოხდეს. ამიტომ დავცალოთ ეს ენერგია, თუნდაც ვარნიშების მეშვეობით, ცეკვის მეშვეობით. როგორც კი მივხვდებით, რომ სიტუაცია გვეძებება სახლში, ბავშვთან რაღაცა, უცებ დავიწყოთ ცეკვა. კი ბატონო, მშვენიერია, გადასარევია. ეხლა მოდი ამშვენ, კიდე რა მშვენი მოვლენა გვაქვს ჩვენ აქ? 17 რიცხვი ითხოვს ყურადღებას და 3 რიცხვი. ეხა 3-ში რა ხდება? 3 ივლისს სავსე მთვარეობა. ამიტომ ეხა რო ვთქვა, რომ რაღაც განსაკუთრებული პრობლემური სავსე მთვარეობა არა, მაგრამ მაინც ემოცია სჭირდება კონტროლი. აკონტროლეთ ემოცია, თხისკა ზოდიაქოს ნიშანში ხდება დაპირისპირება მზის და ასე ვთქვათ მთვარისა და ცოტა ყურადღებით ემოციის მიმართ. სხვა მხრივ არაფერი ისეთ განსაკუთრებული და დედამიწა მაინც პოზიტორულშია და ეს ცოტა გვინეიტრალებს, მაგრამ ის რაც ჩვენ 17-ში გველის, 17 ივლისს, ის საყურადღებოა. კერჩხების ზოდიაქოში გვაკახო მთვარეობა და კერჩხები მოგეხსენება ყველაზე მძიმე ტიტანს მთვარეზე გავლენას, ხო, ყველაზე მეტად რეაგირებს ამაზე. ამიტომ 17-ში განსაკუთრებული სიფრთხილე იქნება საჭირო და უკვე აი 13-დან 25-მდე კიდევ თქვენ მოვა პიკი მოვა 17-ზე, მაქსიმალური ყურადღება, უცაბედი ხასიათს ვალებადობა.
და ამას შეიძლება განწყობის შესვლა შექმნას დაძაბულობა. Ამასთან ერთად მოიმატოს წყვილების ტენდენციანების მიერ ინფორმაცია გადამოწყვეტა სიადვილად ნოენდობით არავითარი დაპირებები, ილუზიების ალბათობა მოიმატებს და პრაგმატულად იაზროვნე და იმოქმედეთ, პლუს ტექნოგენური ავარიები და სხვა სხვა ეკოლოგიური კატასტროფების ტენდენცია მოიმატებს. Ხანდრების სახით ნებოთ. Სხვა შორის მე ძალიან მაწუხებს აი ზაპოროჟიეს ბირთვული რეაქტორი. Imedia ro actu ai copa oriem xares dres meu mar xarebs rom ai i kragatsa problem arshekna chumet ivlis da debi medima kamis kho akena gaumnare dazabuloba qela sferoshi ikneba tvalshis atsemi urtiartobebshi urtiat garchvebis sakmeebis da traumula orivli tendentsiebi buduneba quradgebis xteba amiton ar moadunot sachestan chemo karag veqavet quradgebit esegi visats gak zavrobis ak tendentsia am periodchi kho Nu mă știu zădăi că uite mi-ți tot uite să fie el, mă magazia ta avia raiusi gada idos. Alt cu ani bargi s-a dat charges da mere mă uite s-a dat perioada și am gomare, s-a cunoscut nervos gislit, ho, s-a cunoscut gagizi ane. S-a cunoscut rău nervos, ai esetit tendințe bi mosalud ne lisegi. Cameti dan ozda hoti ulisi charges. Ozda hoti se tuit magra. Ozda hoti s mere perioada s-a sicet tuit ne vede și s-au cargi. Am ido. Ești are erti tu evelode care trebuie să evelode evelode. Balden. Mere ce mă cargu ager. Valin delit, vezi că zegi dan, dacă-ți scăpăm șenerii periodi, same tamde, ho, magram șen, mai îți poți să cargă de gai, vlim tlina tam period, simtor, ergo tonsi, gecneba mai îți mali. Deci, am tot hovel dre, nel nela șen, bogem atebai, ergo tonsi, ai hlei, kit hon lomeba. Anu, ikme, bebi, ce mi-e negativ, robi. Și ane hlei, ukme, cavke, o zodi, ați fost niște zganu, hila, da, eu na hovel, te hlei, mat perspective, da, uite, cu te hlei, verzit. Verzi, პირველი ზოდიაქოს ნიშანი, ვერც ძირითადი ყურადღება ჭირდება საყოფაცხოვრებო საკითხების მოგვარებისადმი და იყავით ყურადღები ვერცზე 13-დან 25-მდე. Უცებ შეიძლება პრობლემა შეექმნას სანტექნიკასთან, ელექტროტექნიკასთან, საკუთარ სახლში და თქვენი ძირითადი დრო ყურადღება ფინანსები გადავა ამის შეკეთებაზე. Amis marale albatru bagua, cam etom zadei cau etam istuis. I cam de perioada normaluria carge imocvedet i activurat magram tsamet i danuz da cutam de. I cau et khila tenergo tonusit sa tsema. Dagli lobas tvalshi sa tsema ikne batkane emotsiore agresiez moi matus. De khara che da svachu za tsema ta chei na chunep stabilur sanates o urtiatobebs. Zange dage khmare bianat tsema. Ez zam shvani faktori. E khara che khiba kuros. Urospis periodi s-a interesat sametamde, de consultări trași. Bravo, peruani, contacte vis drua, s-a interesat informații drua, meti unde e kit hot, meti unde condet contacte, mitro modi straga, carna hulot s-a interesat de bevri informația. Raz mokcem, ce șvele, basi mi zrog, ana horcio, tare arti ideea, ce am oakali bot. Am idom periodi udavot, erterti sau ukete suatlis gan malbaši, un sametrit comde. Sameti dan uzdahutam de energotonus, tu e naručivit, ce am tolbam, gradia, Magram, შეიძლება უკვე ფინანსურმა პრობლემებმა ჩინონ თავი. Მოულოდნელი ფინანსური გადასახადები, ძველი ჯარიმები, ან რაღაც ძველი ვალები, გასასტუმრებელი უცებ და პლუს ამას დაემატება საყოფაცხოვრებო კიდე ფინანსური ხარჯი. Ამიტომ ამ დროისთვის არავითარი კაპიტალ დაბანდებები, თუ თქვენ კაპიტალ დაბანდება გინდათ ან რაღაც მნიშვნელოვანი ინვესტიციის ჩადება 13-მდე. 13-ის მერე არა, დაკარგული იქნება ის ფული და მერე ეს ნერვის მოგიშლით. Აი ამას მეცეთ ყურადღება. Მე ხარ რაც შეეხება ესეთ ნიშანს, როგორიც არის ტყუპები. Ჩემო კარგი. Ესე იგი, ტყუპებს აქვს ძალიან საინტერესო პერიოდი რა კუთხით? აბა. აბა, როგორ ფიქრობ შე რა კუთხით? ფინანსური კუთხით. ნო, გეუბნები, რა მე ლარები არ გაქვს. გაქვს შანსი. ოღონდ 13-მდე. ჩემო კარგი, აი ყურე, ეხლა გაქვთ რაღაცა იდეა, პროექტი, გინდათ რაღაცა შეგულება დაიდოს საფინანსო. არა, მე მინდა ხაზი გაუქსო, აქ არა ის სპექტაკლებზე ლაპარაკი და ამასთან დაკავშირებით იდეებზე. Საფინანსო იდეები უნდა იყოს, ხო? აი საიდან შეიძლება შემოვიდეს ფული და უშოთ, ან ძველი საქმეები და უცებ აქედან შეიძლება შემოვიდეს მატრეორი დივიდენდი, ხო? აი ნახოთ თუ გინდა წესხი, საბანკო და ასე შემდგომ 13 რიცხვამდე. Აქ გიმართლებ საფინანსო კუთხი და ამიტომ შესაძლებლობა გაძლიერებისა, მატერიალური მდგომარეობისა გეძლევათ. მაგრამ 13-ის მერე დამთავრდა ეს ამბავი. Არავითარი აქაც თქვენ გეგზალებათ კაპიტალ დაბანდებები, არავითარი ზედმეტი ფინანსური ხარჯი. ეხლა მე რატო უსვამ ხაზს? 13-ის მერე სწორედ ყველაზე მეტად ეგ მოგინდებათ. Ეხლით რაშია საქმე? რატო ამბობ მე ამას სპეციალურად? რატო მინდა რომ ხაზი გაოსვა? იცით რომ საქმეც იმაშია ზუსტად. Ცუნება იქნება. Ხო, 13-ის მერე ეს ცუნებები მოიმატებს. ყველაფერი თამაშობს ჩემო კარგო ამ როლს, მაგრამ მე ამიტომ მინდა საგანგებოდ გაგაფრთხილოთ რომ 13-ის მერე
ხო? ყველაფერი ეს მოიმატებს. აი ზუსტად მაშინ როცა როცა გაჩერდეს, მაშინ მომდება ადამიანს ყოველი კაპიტალ დაბანდება იქ ინვესტიციები და წააგებს. და მე ვერ ხვდები რა, ამიტომ 13-ამდე დავაგროვებ, მე 25-ამდე დახარჯე. ხო, აი ჯობია ყველას. ბაჭო, თუ ხარ ჩართული მაგალითად სამშენებლო სექტორში, ან ეკოლოგიის სფეროში, ან დაუშვათ აგრობიზნესში, აქედან შეიძლება ძალიან კარგი მატერიალური დივიდენდები მიიღოთ. ხელოვნების ფართო სპექტრიდანაც მისაღებია. ასე რომ, ძალიან ფართო სპექტრია. ბაჭო, თუ ხარ დიზაინერები არქიტექტორები, აი ქედან აცხუპება შეიძლება ძალიან კარგი დივიდენდები იპოვოს. მოკლედ 13-ამდე ჩემი ინსტაგრამი იცით და დამიკავშირდით რეკლამაზე. კერჩხები, შემოკარგებო, ხო, თავარი ფავორიტი. რასაკვირველია, მზე ახლა გადავიდა ერთი დღეა რაცაურარჯოვიაკოში. ამიტომ როიტყვიან თქვენ ახლა ნელ-ნელა ყოველ დღე ძლიერდებით. ყოველ დღე ენერგოტონუსი ნელ-ნელა გემოტებათ. ნელ-ნელა იგზნობთ. თქვენ ახლა ეს შემდეგ კვირაში რო შეხვდები, შენ უკვე მეტყვირო, ახლა უკვე სვანაერად ვარ. ჯერ კიდე ესე ვერ გნობ, იმიტომ რომ ახლა იწყება აღმავლობის ზონა და რაც მეტი დრო გავა, მით უკეთესად, ხო? ახლა შემოკარგებო 13-ს გავდე მაქსიმუმად მოასტარეთ ყველაფერი, რატო? იმიტომ რომ ყველა საკის წარმატების შანსი გაქვს ყველაზე მაღალი თქვენ. ენერგოტონუსი ხო მატულობს, პირადი შარმი ხო ძლიერდება, ფსიქოემოციურად შვიდდებით. წარმატების ფაქტორი ღბლიანობა 1-2-ად მატულობს. ამიტომ გინდა ფინანსური კუთხით, გინდა ხელშეკრულებების დადება, გინდა შეხვედრები, ახალი ადამიანების გაცნობა, საინტერესო პერსპექტივების გამო ყველაფერი გამოდით. ამიტომ ეხლა თქვენი გაჩერების უფლება არ აქვს. ეხლა შეიძლება ბატონო. ყველაფერი შეიძლება, მიდექი, მოდექი, ხალხი შეაწუხე მაქსიმალურად იაქტიურეთ. კერჩხიბებისთვის არის ახლა ვარსკვლავური დრო. მართალია, მე ვიტყვი, რომ ალბათ სხვა ნიშნებისგან განსხვავებით შემდგომი პერიოდი 13-ის მერეც კარგია საკმო თქვენთვის, მაგრამ იქ მაინც რთულები, რადგან მეტიქნება. ანუ შესაქმნელად 13-ამდე არის ყველაზე. აი 13-ამდე ჯობია, თუ 13-ის მერე შეიძლება თქვენ იმდენად არა, მაგრამ ივლიყოფი ადამიანები იქნებიან ძალიან ეგზალტირებული, გაღიზიანებულები და ამას შეიძლება ხელი შეუშავოს თქვენს სიმსვლელს. მე ვიტყვი, ჯობია 13-ამდე, მაგრამ თავარი ვარსკვლავური წარმატების ფაქტორი ეს არის კერჩხები. შემდეგი თვის განმავლობაში. ეხლა რა შეიძლება ლომი? ვახოს რო ყოფს რო მეკობრე. ვახორჩაებს და ეხლა რა შეიძლება? აი თქვენ თვითონ დააგვერდით რა, აი ნელ-ნელა, აი თქვენც გაქვთ ეს ასეთ ამის საშუალება რომ დააგვერდეთ. აი ხა რაც დრო გავა. ნელ-ნელა დააგვერდით. აი ივლისში როგორ იქნება? როგორ გაიფურჩქნება? არა, აი შეხედეთ რა თვალებში. წინვალება, სხვადასხვა რაღაცა ის შეიცვლება ადამიანს. ენერგეტიკა წამოვა სხვა და შეხედეთ. მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ისედაც არაკლია ჩვენს ხო? არა, კი, მაგრამ არის პერიოდები, როცა არის ცოტა ჩამქრალი და როცა ეკნება გაკაშკაშებული და ამას თქვენ თვითონ დაინახავთ. ამას ყველას ვთქვით. ეხლა მე თევზებზე ჩქარება. ლომი რა, წელიწადზე ერთი კერჩხებზე რაღაც დანარჩენი სუისია რა, კერჩხები, კერჩხები. ლომი, ველოდება. ეხლა შემოკარგებო ლომებო, ძალიან გთხოვთ, რომ მაქსიმალურად გავფრთხილდეთ საკუთარ თავს. ჯერ ერთი ხა რა ხდება? მარსი სანამ გადავა 10 რიცხვში დაუშვათ იგი ქალწულში, იქამდე არის ლომში და ეს აგრესია. იქ გვერდზე ყავს შავი თვარი, მასუნებელი ძალა. ქმნიან დაძაბულ 90 გრადუსიან დაპირისპირებას ურანთან, მოულოდნელობების პლანეტასთან. ამიტომ მოულოდნელი უსიამბები, მოულოდნელი კონფლიქტები, მოულოდნელი რაღაც აი ფინანსური პრობლემები მათ. ამის ტენდენციებია მაღალი. ამიტომ ვიღავით ყურადღებით. ეს რომელი რიცხვამდება? აი ეს უკვე. აი ხო, მორე, ეს არის. გასაუთრებელი სიფთხილე გმართებს უკვე 13-დან 25-ამდე. აი ეს პერიოდი განსაკუთრებული, იმიტომ აქ ენერგოტონუსი დაბალი, ჯანმრთელობა არამდგრადი, ნერვული სისტემა ასევე ძალიან დაძაბული და გაღიზიანებული. პატარა რაღაცაზე ხა რაც ახლა ზრაზეც გაიცინებ, მიმა შეიძლება წამოენთო მე. თუ ვერ მიხვდები რატო? ამაზე ხო რეაქციები არ ქონდა და უცებ ის გაგაღიზიანებს, ხვდი? ეს უკვე კონფლიქტია. იღბლიანობა ეცემა ნულის ტოლი, ამიტომ 13-ის მერე არაფერი სარისკო, არაფერი მნიშვნელოვანი, არავითარი ხელშეკრულებები და სეროზული გაზრდილებები. 25-ამდე. კი, 25-ამდე. იქამდე იმოქმედეთ, მაგრამ ძალიან უკვე დაიღლებით მაინც. პროტო ტონუსი თქვენი ნელ-ნელა ეცემა. გადაღლის გარაშე თუ იმოქმედებთ, იქნება კარგი და 13-დან 25-ამდე ჩემი თხოვნა კიდევ არაფერზე არ ინერვილოთ, იმიტომ რომ გულში ზარგვან სისტემა სუსტდება აქ და სიმძიმეები არაწევთ. აი ესეც მოქმედებს ეგრევე გულზე. აი პერიოდში იყავით განსაკუთრებით ფრთხილად. შემდგომ 25-დან მერე თქვენი დრო იწყება მზეგადადის თქვენ ზოდიაქოში, უკვე გამოცოცხლდები და ეკრებით სუსხვანაირები. სიმძიმეებზე ვერ დაკვირდებით ბატონო. ბავშვი არ არის 25-დან 25 საათი უკვე 9 კილო, მაგრამ დანარჩენი დასვენებისთვის
Ახალი საქმის დაწყება, ახალი პროექტი, ახალი ნაცნობობა, ახალი საინტერესო იდეის სფეროში ჩართვა ხო? ამიტომ შანსები წარმატების შეიძლება ახალი მანქანა, ახალი სახლი, ბინა და შენგო. სიახლეების დროა ინტერნეტთან რაც შეიძლება მეტე კონტაქტი გავწულებს. Tu rakedanat შეიძლება მიიღოს მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მეგობრული კონტაქტები ასევე წარმატების ერთ-ერთი ფაქტორია. Მეგობარმა შეიძლება მოიტანოს საინტერესო იდეა, ერთობლივ პროექტში ჩაერთონ და ასე შემდგომ. Ამიტომ საუკეთესო დროა სიახლეების განახლებისათვის, მოდის ვთქვათ, სულიერი, ფიზიკური და ასე შემდგომ. Ამიტომ გავწულებო 13-ამდე აქტიურად, 13-ის მერე 25-ამდე ცოტა ყურადღებით და ფრთხილად ველოთ. Ეხლა რაც შეეხება უკვე ისეთ ნიშანს, როგორიც არის მაგალითად თუნდაც სასტორი. Სასტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია Periodi 13-ამდე რა კუთხით შეუძლია პროფესიონალური გარღვევა მოახდინოს. Უცებ კარიერული წინსვლა, საინტერესო წინადადება მიიღოს, ხო? Და ამხრივ კარიერულად შეიძლება წავიდეს წინ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის რა? Კარგი აქტიური ენერგიული და პოზიტიური ურთიერთობები ხელმძღვანელ პირებთან. Რომლებიც მომენტურად დაინახავენ აქ მას ნიჭიერებულ და შეიძლება ძალიან საინტერესო შეთავაზება მიიღოს აქედან გამომდინარე. Მაგრამ 13-ის მერე როდესაც მაქსიმალურად გააჩერონ საკუთარ თავი, იქამდე რასაც დაიწყებენ, ის მერე მშვიდად გააგრძელონ. Არაფერი ახალი განსაკუთრებული სარისკო, იმიტომ რომ მერე სწორედ არის ალბათობა მაღალი, რომ ხელმძღვანელ პირებს დაუპირისპირდნენ, ან რაღაცა უკმე ხვათ უთხრან და ამის შედეგად დაკარგავენ ყველა სახის პროფესიონალურ პერსპექტივებს. Ამიტომ მერე სჭირდება დიპლომატია თავდაჭერა ხელმძღვანელებს, მაგრამ 13-ამდე რა პერსპექტივებს გაჩნდება მაქსიმალურად უნდა გამოიგონ. Ეხლა რაც შეეხება ისეთ ნიშანს, როგორიც არის მორიელი. Მორიელისთვის საინტერესო პერიოდია მგზავრობისა და მოგზაურობისათვის. Აი, ვინ უნდა იმოგზაუროს ეხლა? Თუმცა მე ხა იმასაც ვერ გეტყვით, რომ მთელი თვე უნდა იმოგზაუროთ, არა. 13-ამდე ძალიან კარგი პერიოდია ყველაფრისთვის. ფინანსური მდგომარეობის გამოჯობესება, ურთიერთობების დალაგება, ახალი იდეა პროექტების განხორციელება, მატერიალური მდგომარეობის გამოჯობესება. მორიელი ხო მონათესავეა, აგერ ბატონო კირჩხების, ამიტომ ის გრძნობს მის მონათესავის სტიქიას, ხდება ძალიან აქტიური, ენერგიული, შარმეანი, მიმზიდველი, ძალიან კარგი ლიდერი და ხელმძღვანელი, ამიტომ შანსები წარმატების აქ უდავოდ მაღალი. მე მაგალითად მას ურჩევდი, ახლა თუ აქ რაღაცა ბიზნეს პროექტი უცხოელებთან, ეგ ხელმოწერა საჭირო და წასვლა, აი ამ შემთხვევაში კი უნდა გადაფრინდეს, წავიდეს, ხელი მოაწეროს და ასე შემდგომ. იმიტომ რომ ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა უცხოელებთან იქნება ძალიან კარგი და მომგებიანი. მაგრამ თუ უნდა უბრალოდ ისე გაისეირნოს უცხოეთში 13-ის მერე, აი როცა უკვე დაიწყება ცოტა დაძაბულობა, ამ დროს ის წავა ისეირნებს, ცოტა ის გახედავს უცხოეთს, უცხოეთს ჰაერს ჩაღლაბავს და ჩამოვა ძალიან ბედნიერი. Ასე გადაივლის ნეგატიური პერიოდი, ნეგატიურში როცა წავა. ხო, ხო, აი ნეგა და გადაივლის ის ნეგატიური პერიოდი ამასობაში, მაგას ამბობს, ხო. ეხლა რა შეგანაია? სანდროა სანაია, ხო? არა, სანდრო ვერძია. არ ვიცი. კარგი, შემდეგი მოდის. ეს კა, წავიდა, წავიდა ოცნებებში, წავიდა ფანტაზიებში უკვე. არა, მე რაღაცა გასატანებელი მაქვს. კიდევ კარგი საქმეა, ვინმე მონახავს, რა ეს ზოდიაქოს ნიშანია, რომ ცოტა საინტერესო პერიოდია უდაოდ 13-ამდე. აქვს შანსები წარმატების, ოღონდ ერთი აუცილებელი პირობით. ენაზე გველის დაჭერით. დღისკას ეხლა ვთხოვ, არაფერი არ გაახმაუროს. Რას აპირებს ადმედის, რა გეგმებია, ვისთან აპირებს პარტნიორულ თანამშრომლობას, არა. Თორე აქ ბევრი რამე ჩაიშლება. ამიტომ თუ იქნება ჩუმად და ჩუმად განახორციელებს თავის იდეებს, წარმატების შანსი იქნება ძალიან მაღალი, ხო? დაკენა გამომნარეს, ესე იგი, შულოსანზე ვილაპარაკეთ, უკვე უცხოეთთან დაკავშირებით ეს შულოსანზე ხებოდა, ხო, ეხლა გადავდივართ ხისკაზე, ამიტომ ხით-ხათხის ქებო, შემოკარგებო, გასაიდუმლობელ ვითარებაში 13-ამდე ყველაფერს მეხდით. შანსები წარმატებისა პირადულშიც გაქვთ, პროფესიონალური განვითარების კუთხით, მატჩოვის იდეების რეალიზაციის კუთხით, ოღონ ჩუმად. Ანუ ენას დააჭირეთ 13-ამდე. 13-ის მერე უკვე გააგრძელეთ ის, რაც 13-ამდე დაიწყება, ის შვიდად გააგრძელეთ 13-ის მერე.
ყველგვარი ზედმეტი, ასე ვთქვათ, აგრესიისა და საქმეთა გარჩევის გარეშე. ეხლა რა შეეხება მერცხულს, მერცხულებო, ჩემო კარგებო, საინტერესო პერიოდი გაქვს და პირველ რიგში გაუფრთხილდით პარტნიორულ ურთიერთობებს. Partnerii იქნება უმთავრესი ამ შემთხვევაში. Gind პირადი ურთიერთობა პარტნიორული, gind business პარტნიორული კონტაქტი. Აქედან მოდის ყველაფერი. Აქედან მოდის ფინანსები. Პარტნიორები შემოიტანენ ფინანსებს, დასახავენ ახალ პროგრამებს, ერთობლივად ჩაერთვებით ამ პროგრამების განხორციელებაში. Ამავდროულად ამ პერიოდში შეიძლება თუ პირადი ურთიერთობები გვაქვს კარგი, ეს გახდეს სტიმულატორი თქვენში ახალი იდეების ჩამოყალიბებისა და ახაც პარტნიორული თანამშრომლობის. Ამიტომ გინდ პირადული კუთხით, საოჯახო ბიზნესის კუთხით, გინდ საქმიანი კუთხით, ძალიან კარგი პერიოდია და შემოქმედებითი ნიჭის და უნარის ახლებურად გამოვლენის უნარი გაქვთ. Თუმცა ყველაფერი 13-მდე. 13-ის მერე შვიდდებით, წყნარდებით, ანისვენებთ ამ ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლებით. Არავითარ კონფლიქტში არ შედიხართ. Და თევზების ზოდიაქოს მივადექით ჩემო კარგო, რადგან თევზები კიდე ერთი მონათესავე ნიშანია მურიელთან ერთად კირჩხიბისა. ამიტომ თქვენ ახლა ყოველ დღე იგრძნობთ ენერგოტონუსის მატებას. ნელ-ნელა განწყობა გაუმჯობესდება თქვენი, წარმატების ფაქტორებიც გაძლიერდება, უფრო ჯამრთელი იქნები და ჯანიანი და უღლელი რო იყვიან. და ეს არის ერთ-ერთი ვარსკვლავური პერიოდი 13 რიცხვამდე ჩემო კარგო, გაჩერების უფლება არ აქვს. ეხლა შემოქმედებითი ნიჭი, უნარი, თქვენი დახვეწილი იუმორი, თქვენი სასწაული ინტუიცია ყველანი გავდივართ შეგულებაში, ნინო. ეხლა მეცაც გეტყვი. ეხლა მაქსიმალურად არის რაღაც შანსი კონკურსებში მონაწილეობისა, ლატარეის თუნდაც თამაშებში მონაწილეობისა. გააქვს წარმატების დიდი შანსები, შეიძლება რაღაცები მოიგო. ამიტომ გაითვალისწინე პირადი ურთიერთობებისთვის მოდის ერთ-ერთი საუკეთესო ვარსკვლავური დრო. ამიტომ ჩემო კარგო, არ და კარგო, აქ გინდა იცეკვე, გინდა იუმორით მოხიბლე, რითიც გინდა მოხიბლე ადამიანი, მაგრამ მოხიბლე. იმიტომ რომ შენთვის არის საუკეთესო პერიოდი, იმიტომ რომ შენი შარმე არანახულად მატულობს, მიზდულობა ძალიან მაღალია, ხო? სექსუალური მიბერა. ხო, ნუ ხوار დაგცხა, ძალიან ბევრი ხوار. ანუ კარგია, მოწოს. კარგია, გავგზავნე. კარგი, ჩემო კარგო, ამიტომ 13 შენ მთლიანად იგრძნობ თავს კარგად. 25-მდე ენერგოტონუსი მაღალია, მაგრამ წარმატების კუთხით 13-მდე. 13-ის მერე უკვე გავაგზავნოთ ის, რაც იქამდე იქნება დაწყებული. ყველაფერი იქნება კარგი. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, როგორც გავიგეთ 13-ის მომენტს. ხო, ყველაფერი უნდა მოვასწროთ 3. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. მე მაინც გემშვიდობებით მეგობრებო, შემდეგ გისმენთ 25-მდე ლომები ვისმენთ, მანამდე კი გემშვიდობებით. ჩვენ ახლა კურიერის 13-დან 25-მდე ვუშაობ. ძალიან მოინდომა ახლა. კურიერის 3-ზე ვუშაობ და დავუთმოთ ეთერ.